შეხვედრა ერგნეთში, რა საკითხებს დააყენებს ქართული მხარე აუდიენციაზე. ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები ბორჯომში გრძელდება, რა ვითარებაა სოფელ საკირეში. დაპირისპირება ზუგდიდში, ხმაურის საოლქო საარჩევნო კომისიის სხდომაზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე, სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავების ფაქტები და გადაადგილების შეზღუდვასთან დაკავშირებით არსებული პრობლემები. ამ საკითხებზე მსჯელობით განახლდა ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი შეხვედრა. აუდიენცია უკვე 1 საათია მიმდინარეობს. საუბარი ასევე შეეხება გავრცელებულ ცნობას საჰაერო სივრცის შესაძლო დარღვევის შესახებ. ნინო ფისაძეს ჩავთავთ ახლა დეტალები დღეა ეთერში. ნინო, გისმენთ. დიახლიზა ევროკავშირის მიერ გაშლილ კარავში შეხვედრა უკვე 1 საათია მიმდინარეობს. 14 განსახილველი საკითხია დღის წესრიგით. არჩილ ტატუნაშვილის სასტიკი მკვლელობის და ოკუპირებულ ახალგორში საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი დავით ბაშარულის საქმეები იქნება ის საკითხები, რომელზეც ქართული მხარე როგორც წინა შეხვედრებზე, ასევე დღესაც საკმაოდ მწვავედ ისაუბრებს. ასევე საუბარი იქნება საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავებისა და გადაადგილების შეზღუდვის ფაქტებზე, რაც შეეხება ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ატოცთან რუსული სამხედრო ვერტფრენის მიერ საჰაერო სივრცის დარღვევის ფაქტ. სუსის ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე მირაკლი ანთაძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ ეს საკითხი როგორც ინციდენტი დღევანდელ შეხვედრაზე იქნება განხილული, თუმცა კონკრეტულ ინციდენტის ამსახველ კონკრეტულ რა ფაქტებს წარუდგენს ქართული მხარე შეხვედრის მონაწილეებს, ამაზე ირაკლი ანთაძეს არ უსაუბრია. წინა შეხვედრიდან დღემდე ოკუპირებულ რეგიონსა და მიმდებარე ტერიტორიებზე დაფიქსირებულ ყველა მნიშვნელოვან ინციდენტს ის დარღვევის შესახებ ვრცელდებოდა გუშინ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით თუ იმ შეხვედრას. დიახ, როდესაც მე სწორედ ეს ვიგულისხმევ, რომ როდესაც ჩვენ დავაყენებთ ყველა მნიშვნელოვან ინციდენტს, ეს საკითხი აუცილებლად იქნება განხილული დღევანდელ შეხვედრაზე. ანუ ამბობთ, რომ დაიხვა ქონდა ადგილი საჰაერო. ამ საკითხს ჩვენ დღევანდელ შეხვედრაზე დავაყენებთ და უკვე დეტალებით დაგიბრუნდებით შეხვედრის შემდეგ. რადგან საკითხი დგას განსახილველად, რა თქმა უნდა, ეს მიღებულია როგორც ინციდენტი და სწორედ ამიტომ არის იქნება დღევანდელი შეხვედრის განხილვის ერთ-ერთი საგანი. ბოლო 2 თვის განმავლობაში წინა შეხვედრიდან დღემდე საქართველოს 13 მოქალაქე იქნა უკანონო დაკავებული საოკუპაციო ზოლში გადაადგილების დროს და ყველა მათგანმა ოკუპირებული ცხინვალი უკვე დატოვა. მადლობა ნინო. ნინო ფისაძე იყო პირდაპირ ეთერში. ბორჯომის ხეობაში ხანძრის კერების სალიკვიდაციო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. სოფელ საკირეს მიმდებარედ გამთენიისას მუშაობა განაახლა ვერტმფრენმაც. საჰაერო ხანძრის საწინააღმდეგო ტექნიკასთან ერთად ცეცხლის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია 150-მდე მეხანძრე მაშველი და 30-მდე მეტყევე. მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე მიმდინარეობდა ტერიტორიის მონიტორინგი და პრევენციული ღონისძიებები. ამ დროისთვის ტყეში გაჩენილი ხანძრის ორივე კერა ლოკალიზებულია. პირველადი ინფორმაციით ხანძრის გავრცელების არეალში ჯამში დაახლოებით 3,5 ჰექტარია დამწვარი. ამ დროისთვის ცეცხლის ღია კერები აღარ შეინიშნება. 2 კერა ქონდა ბორჯომის ტერიტორიაზე. ერთი არის დაახლოებით ჰექტარი, მეორე დაახლოებით ჰექტარ ნახევარი დამწვარი. ამ დროისთვის ორივე ლოკაციაზე ლოკალიზება გვაქვს. ადგილზე მუშაობს მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, ადგილზე მუშაობს ორივე კერაზე დაახლოებით 100-დან 150 მეხანძრე მაშველამდე, ასევე ორი გუშინ საღამოდან ჩართულია სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი და დღეს დილის განმავლობაში მუშაობს და ორივე ლოკაციაზე მიმდინარეობს დაქრობითი სამუშაოები, სალიკვიდაციო სამუშაოები. ხმაურია დილიდან ზუგდიდში საოლქო საარჩევნო კომისიის სხდომაზე. ნაციონალური მოძრაობა თავმჯდომარის მირანდა მესხიას გადადგომას და თამარ ჟვანიას ადგილზე ჩასვლას ითხოვს. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს ადგილზე დილიდან, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, ამ დროისთვის რა ხდება და რა ვითარებაა? ლიზა, ამ დროისთვის საუბნო საარჩევნო კომისიაში მიმდინარეობს სხდომა, სადაც ხმაური გრძელდება. დაპირისპირება დღეს დილით სხდომის დაწყებისთანავე დაიწყო, მაშინ როცა საუბნო საარჩევნო კომისიის წევრმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან დამატებით საკითხად მირანდა მესხიას თანამდებობიდან გადაყენება მოითხოვა. ამის საფუძვლად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ასახელებდა უბნიდან რამდენიმე დღით ადრე კანონის წინააღმდეგ, როგორც თავად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებდნენ, საარჩევნო დოკუმენტაცია
კომისიის საუბარია ბეჭდებისა და საარჩევნო სიების უბნიდან ოლქზე გატანის საკითხს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ასევე ამბობდნენ, რომ გატანილი სიები და ასევე საარჩევნო დოკუმენტაცია კანონის შეუსაბამოდ დაცვის გარეშე იყო უბნებზე მიტოვებული, რაც კანონდარღვევაა და რასაც ისინი მიიჩნევენ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გადაყენების საფუძვლად. იმისთვის, რომ საკითხი დადგეს პროცედურის მიხედვით საუბნო საარჩევნო კომისიის სხდომაზე, ამისთვის საჭიროა ხმათა უმრავლესობის, ანუ კომისიის წევრთა ხმათა უმრავლესობის მხარდაჭერა აღნიშნული საკითხის დასასმელად. მირანდა მესხმა ეს საკითხი დღეს დააყენა კენჭისყრაზე, თუმცა კომისიის წევრებმა ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნას მხარი არ დაუჭირეს. ერთი აქტიურ შტაბის წევრი. ამიტომ თქვენ არ გაქვთ, თქვენ არ ხართ ამ ზუგდიდში კანონის გარანტი, რომ სამართლიანად ჩატარდება არჩევნები და ამიტომ აუცილებლად უნდა გადადგეს. ნებისმიერი ყველა თქვენი ქმედება ეს ჩვენი ქვეყნის და ზუგდიდის განვითარებას უშლის ხელს. ამიტომ თქვენ არ გაქვთ მორალური უფლება, იყოს ცენტრალური საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი. რომ ისინი ინახავდა სკოლის დირექტორთან მუდმივად ამ სიებს, იმიტომ რომ მათ არ აქვს ინფრასტრუქტურა და სეიფები ჩაკეტილი სივრცე, რომ რეალურად ეს ბეჭდები, სარეგისტრაციო და სიები შეინახონ. მეორე მიქონდათ სახლში, ბალიშის ქვეშ, რა ვიცი, სახლში სიები, პატივსამოგო საზოგადოება და ბეჭდები, სარეგისტრაციო. საჩივარი წარმოადგენს დაარეგისტრირეთ. კომისია უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ოლქის თავმჯდომარემ უპასუხისმგებლო გადაწყვეტილება რომ მიიღო და სამუშაოებში დააყენა სამართლიანი არჩევნები. არ გაინტერესებს და გადაწყვეტილება ხათია. ძალიან ხო რა თქვენი ხალხი მოუწოდეთ რომ დაწყება. თუ არა და იძულებული ვიქნები რომ გაგაძენ. ძალიან ხო მოგვეცით კომისიას საშუალება. კომისიას მოგვეცით საშუალება. კომისიას მიეცით საშუალება. მიეცით კომისიას საშუალება. რა ნიშნულობა აქვს ლაბორატორიების და ეცებულება წარმოადგენს ხალხმა. გასხედი. თუ არა და გახვალთ გარეთ ახლა. არა, ვერ ვიქრები. არ ვიქრები. მოგვეცით საშუალება. დაკავებული თანამდებობიდან. მივკიცებით, რომ უსაფრთხოდ არის ბეჭდები და სიები, სახლში ქონდათ ბეჭდები. ხო ნახა თქვენმა კომისიის წევრებმა და დააფიქსირა, რომ არანაირ დარგოლას ადგილი არ ქონია. მუქის თემები დაცვით დამატებას ვუყრით კენჭს. ვინ არის მომხრე? მაია გაწერელეს წერილობით წარმოდგენილ განცხადებას, რაც წარმოადგენა შინაარსი, რაც გაგაცნოთ კომისიას, დაემატოს დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებს. ვინ არის მომხრე? ვინ არის წინააღმდეგი? კი ბატონო, მაშინ უყაროთ დღის წესრიგს კენჭი. ეს ორი საკითხი რაც ის. დღის წესრიგს განცხადება შემოტანილი და პასუხი აგერ
საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებით მირანდა მესხის გადაყენების საკითხი დღის წესრიგში არ ჩაჯდა. შესაბამისად, საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებას მირანდა მესხი აგრძელებს. კომისია კი სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში დასრულდება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აპროტესტებენ კომისიის სწორედ იმ გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც განსახილველ დღის წესრიგში არ ჩადგა მათ მიერ დაყენებული საკითხი მირანდა მესხის თანამდებობიდან გადაყენებასთან დაკავშირებით. მადლობა ნოდარ ზუგდიდიდან საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა. საქართველოს პრეზიდენტი დღეიდან ესტონეთში იწყებს ვიზიტს. ტალინში სალომე ზურაბიშვილი 2 დღის განმავლობაში დარჩება, რა დროსაც მაღალი რანგის შეხვედრებს ესტონელ კოლეგასთან და ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან გამართავს. განხილული იქნება ორმხრივი ურთიერთობები და საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები. მარიამ მენაბდე მოგვიყვება ახლა დეტალებს. საქართველოს პრეზიდენტი ბალტიის რეგიონში ვიზიტებს განაგრძობს. ამჯერად ის შეჩერდა ტალინში. მომდენო 2 დღის განმავლობაში ესტონეთი უმასპინძლებს საქართველოს პრეზიდენტს და ჩანიშნულია მაღალი რანგის შეხვედრები როგორც პრემიერ-მინისტრთან, ასევე პრეზიდენტთან და სალომე ზურაბიშვილი გაფართოებულ კონფერენციაზეც გამოვა, სადაც მის როგორც ყოფილი დიპლომატის და ამჟამინდელი პრეზიდენტის ხედვებს მოისმენენ ევროპულ მომავალთან დაკავშირებით. შეხვედრები ესტონეთში მნიშვნელოვანი კონტექსტს ემთხვევა. პირველ რიგში გეტყვით, რომ კერსტი კალიულაიდი ესტონეთის პრეზიდენტი სულ რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა მოსკოვში, სადაც ვლადიმერ პუტინთან დააყენა საქართველოს კონფლიქტის საკითხი. თქვა, რომ ოკუპაცია დაუშვებელია და ამ საკითხს, ამ პრობლემას დროულად უნდა მიეხედოს და კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას. ამის შემდეგ, ესე ვთქვათ, სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა კიდეც სატელეფონო საუბარი ესტონეთის პრეზიდენტთან და მას მადლობა გადაუხადა და დღეს მას შესაძლებლობა ექნება, რომ მადლობა უკვე პირადად უთხრას ესტონელ კოლეგას. კიდევ ერთი კონტექსტი, რატომაც არის დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი და ეს ვიზიტი მნიშვნელოვანი არის ის, რომ 3 მარტს ესტონეთში ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. პარლამენტის განახლებული შემადგენლობა ქვეყანას დაინიშნა კოალიციური მთავრობა და შესაბამისად ორმხრივი ურთიერთობების კონტექსტში ესეც იქნება მნიშვნელოვანი და სწორედ ორმხრივ თანამშრომლობაზე და მომდევნო მიმართულებებზე, სამომავლო მიმართულებებზე იქნება საუბარი, თუ რა მიმართულებით უნდა ითანამშრომლოს ორმა ქვეყანამ. ვიზიტის განსაკუთრებულ მნიშვნელობას არაერთი ფაქტორი განაპირობებს. ეს არის ესტონეთის მხარდაჭერის პრაქტიკული განხორციელება საქართველოს ევროინტეგრაციის და ნატოში გაწევრიანების კუთხით. ბუნებრივია განხილული იქნება საქართველოს 2 განუყოფელი რეგიონის მიმდინარე ოკუპაციასთან დაკავშირებული თემატიკა. ცნობილია, რომ ეს თემა ესტონეთის პრეზიდენტმა ქალბატონმა კერსტი კალიულაიდმა ზუსტად 1 თვის წინ დააყენა მოსკოვში მის რუს კოლეგასთან შეხვედრისას. სულ რამდენიმე წუთში ჩვენ გავემართებით უკვე პრეზიდენტის სასახლეში, სადაც სალომე ზურაბიშვილს ოფიციალურ დახვედრის ცერემონიას მოუწყობა, რის შემდეგაც უკვე შედგება შეხვედრები და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა უკვე პრეს კონფერენციაზეც მოვისმინოთ ოფიციალური ტალინის პოზიციები რიგ საკითხებთან დაკავშირებით, ამიტომ დაველოდოთ პრეს კონფერენციას, დღის განმავლობაში დაგებრუნდებთ. პრეზიდენტის ვიზიტის შესახებ მარიამ მენაბდე საუბრობდა მოამბის ეთერში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, კონფლიქტი რუსეთთან და გამოწვევები, რომლებსაც ქვეყანა ოკუპაციისას აწყდება. ამ საკითხებზე დეტალურად იმსჯელებს ევროსაბჭოს მინისტერიალი, რომელსაც დღეს და ხვალ ჰელსინკი უმასპინძლებს. დაგეგმილია ევროსაბჭოს გენერალური მდივნის კონსოლიდირებული ანგარიშის დამტკიცებაც, რომელშიც დეტალურად არის აღწერილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული გამოწვევები და ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები. მინისტერიალის ფორმატში ასევე იმსჯელებენ მინისტრთა კომიტეტის მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომელიც რუსულ-ქართულ კონფლიქტის პრობლემატიკას ასახავს და საკმაოდ მწვავედ აფასებს ქვეყნის ორივე ოკუპირებულ რეგიონში შექმნილ ვითარებას. მინისტერიალი საკმაოდ დეტალურად და შთამბეჭდავად ასახავს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის პრობლემატიკას, კერძოდ მინისტერიალის დღის წესრიგის მეორე პუნქტი საუბრობს კონფლიქტებზე ევროპაში, რაც შესაძლებლობას მისცემს მინისტრებს ისაუბრონ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებზე და იქ არსებულ ადამიანის უფლებათა მდგომარეობაზე. საქართველოს რჩება ევროპის საბჭოს პოლიტიკურ დღის წესრიგში და საკმაოდ გამყარებული, ასე ვთქვათ, პრაქტიკაა ეს, რომ საქართველო მუდმივად არის წარმოდგენილი ამ კუთხით. საბერძნეთში ქართველი ქალი გარდაცვლილი იპოვეს. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ის სავარაუდოდ გაგუდულია. მისი ცხედარი ბინაში დედამ აღმოაჩინა. ნათესავები მას გასული კვირის შემდეგ ეძებდნენ. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საბერძნეთში საქართველოს საკონსულო საქმის კურსშია და კომუნიკაციაშია ოჯახთან და ადგილობრივ სამართალდამცველებთან. გამოძიების დასრულების შემდეგ ქალის ცხედარს საქართველოში გადმოასვენებენ. გარდაცვლილს 2 მცირეწლოვანი შვილი ჰყავდა.
პალერმოში უცნობმა პირებმა ქართველ ტურისტს ცემეს და გაძარცვეს. ამის შესახებ იტალიური მედია იუწყება. ინციდენტი კალასას რაიონში ღამით მოხდა. გავრცელებული ცნობით, ქართველ და იტალიელ ტურისტებს თავს 5 პირი დაესხა. ბოროტმოქმედები მათ ფიზიკურად გაუსწორდნენ და ფული და ძვირფასი ნივთები გასტაცეს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე და ადამიანის უფლებათა დაცვა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის წარმომადგენლებს შეხვდნენ. მთავარი თემა საერთო სასამართლოების შესახებ მმართველი გუნდის მომზადებული კანონია. ეუთომ უკვე მოამზადა აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით რეკომენდაციები, რომლებიც დეპუტატებს გააცნო. მოგეხსენებათ, რომ ეუთო ოდირის მიერ შემუშავებული იქნა შესაბამისი რეკომენდაციები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა არჩევასთან დაკავშირებით. ამ რეკომენდაციების ავტორი, ექსპერტი, რომელმაც შეიმუშავა ეს რეკომენდაციები, შევხვდება ჩვენ, მე და ქალბატონ სოფოკილაძეს და ჩვენ ვიმსჯელებთ მის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით ჩვენ გავცვლით პოზიციებს. ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენს პოზიციას, ის რეკომენდაციები, რომელიც არ იქნა გაზიარებული, თქვა რა არის ჩვენი არგუმენტაცია, რატომ არ გავიზიარეთ ის. ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა. საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა ევრაზიის ქვეყნებში. საქართველოს პრობაციის ეროვნული კონფერენციის ფორუმს პირველად მასპინძლობს. ღონისძიებაში წევრი ქვეყნების 50 დელეგატი მონაწილეობს. ორდღიანი ფორუმის ფარგლებში ისინი ერთმანეთს პრობაციისა და პენიტენციურ სისტემაში საკუთარი ქვეყნების მიერ დაგროვილ გამოცდილებას გაუზიარებენ. ჩვენ შესაძლებლობა გვექნება 50 ქვეყნის დელეგატებთან ერთად და ძირითადად ეს წარმოდგენილი არიან პრობაციის სამსახურის წარმომადგენლები განვიხილოთ ყველა ის საკითხი, რაც თანხმედრაშია და რაც უკავშირდება ჩვენს მიერ პენიტენციური სისტემის 2019-2020 წლის სტრატეგიას და რომელიც ფოკუსირებულია კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების რესოციალიზაცია რეაბილიტაციაზე. ეს კონფერენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 10 წლის თავს აღნიშნავს პრობაციის სამსახურის დაარსების საქართველოში და ამ რეგიონში პირველი კონფერენცია, რომელიც ეძღვნება პრობაციის თემას. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი გარდამტეხი მოვლენა ამ სისტემაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს იურისდიქციაში, რომელსაც მოიცავს ეს კონფედერაცია, დანერგილი იყოს საერთაშორისო დონეზე სტანდარტების, პრობაციის და ალტერნატიული სანქციების სისტემა. თბილისში ქართულ და ლიეტუველ ქალ მეწარმეთა ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს. შეხვედრა გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით იმართება. ფორუმის მიზანი საქართველოსა და ლიეტუვაში მოქმედი ქალი მეწარმეების ასოციაციების დაკავშირება, მათ შორის თანამშრომლობის დამყარება და სამომავლო პარტნიორობის განხილვა. ფორუმს ლიეტუვის პარლამენტის წევრები, მეწარმე ქალთა საერთაშორისო ქსელის პრეზიდენტი, ასევე ტურიზმის, საზოგადოებრივი ჯანდაცვის, იურიდიული მომსახურების და სარეკლამო სფეროს წარმომადგენელი მეწარმე ქალები ესწრებიან. ლიეტუვაში ძალიან აქტიურად მუშაობენ ქალები, მათ შორის ასოციაცია არის საერთაშორისო ბიზნეს ქალთა და მათ სურთ რომ გააფართოვონ თავიანთი წევრები და ქართველი ქალები, ბიზნეს ქალები დაპატიჟონ თავიანთ ასოციაციაში და ასევე გააღრმავონ პარტნიორობა, გააფართოვონ კონტაქტები, დაეხმარონ ერთმანეთს. ჩემთვის და ჩვენი დელეგაციისთვის ძალიან სასიხარულო და საამაყოა საქართველოს და ლიეტუვას ქალ მეწარმეთა მეორე ბიზნეს ფორუმში მონაწილეობა. გვიხარია თქვენს ქვეყანაში სტუმრობა. ჩვენ აქ ვართ პარლამენტის წევრებთან, ტურიზმის და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან ერთად. ყველა მიცის, რომ ქალების ბიზნეს აქტიურობა და სხვადასხვა სფეროში ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და იმედი გვაქვს ეს ფორუმი ამას ხელს შეუწყობს. ამის შემდეგ უკვე ქართველ ქალებს ჩვენს ქვეყანაში ვიწვევთ. თბილისი მალტა პირდაპირი ფრენები 4 ივლისიდან. საქართველოს ავიაბაზარზე Air Malta იწყებს ოპერირებას. რეგულარული რეისები კვირაში ერთხელ შესრულდება. ინფორმაცია ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ და ავიაკომპანიების წარმომადგენლებმა გააცნეს საზოგადოებას. მათი თქმით, ეს ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ტურისტული პოტენციალის განვითარებას. ეს არის აბსოლუტურად ახალი მიმართულება, ეს არის აბსოლუტურად ახალი სიტყვა საქართველოსთვის. მართალია Air Malta ივლისიდან სექტემბრის ჩათვლით განახორციელებს ამ ფრენებს კვირაში ერთი სიხშირით, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მომავლისთვის ისინი გაზრდიან სიხშირეებს. კიდევ ერთი ახალი ავიაკომპანია, რა თქმა უნდა, ხელს შეუწყობს საფთაკადის გაზდას ევროკავშირსა და საქართველოს შორის. ზოგადად ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გახავთ ახალ ავიაკომპანიებთან მუშაობა და მათი დაინტერესება იმით, რომ შემოვიდნენ საქართველოს ბაზარზე.
მალტა ბუნებრივია რომ საინტერესო მიმართულებაა, ჩვენ ვაგრძელებთ კიდევ სხვა ბაზრებზე მუშაობას იმისთვის, რომ მეტი და მეტი ავიაკომპანია შემოვიდეს საქართველოში, იმისთვის, რომ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტურიზმიდან შემოვიდეს შესაბამისი დანახარჯები ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ზუგდიდის მერობის კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. გიორგი შენგელია ცოტა ხნის წინ რუსთაველის ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა, მოიწმინა მათი პრობლემები, გააცნო საკუთარი საარჩევნო პროგრამა და დაპირდა, რომ ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი დროულად დასრულდება. მოსახლეობას აქვს ძალიან ბევრი საკითხი გადასაჭრელი, კერძოდ რუსთაველის ქუჩაზე იყო შეკითხვები წყალარნებასთან დაკავშირებით, რაც ყველა ოჯახს მოუგვარდება, როგორც კი ეს პროექტი განხორციელდება რუსთაველის ქუჩაზე, ასევე აქ მოეწყობა ახალი ასფალტის საფარი, ჩვენ ახლა დროებით მოვახდინეთ ასფალტის საფარის შეკეთება, რამაც ძალიან დიდი კმაყოფილება გამოიწვია მოსახლეობაში. ეს პროცესები გაგრძელდება, მანამ სანამ ყველა ქუჩა ზუგდიდში არ იქნება რესტავრირებული. და რა ვითარება ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სატელეკომუნიკაციო ქსელების დასაცავად საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი გამოაცხადა. დონალდ ტრამპის განკარგულების საფუძველზე ამერიკაში ჩინური კომპანია Huawei-ის აღჭურვილობის გამოყენება აიკრძალება. ვაჭრობის დეპარტამენტმა ჩინური კომპანია უკვე შეიყვანა ეგრეთ წოდებულ შავ სიაში. ვაშინგტონის განმარტებით ამ ნუსხაში მყოფი ფირმები ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ უსაფრთხოებას, საგარეო პოლიტიკას და ეკონომიკას საფრთხეს უქმნიან. თეთრსახლში აცხადებენ, რომ ტრამპის განკარგულება ერთი კონკრეტული კომპანიის წინააღმდეგ არ არის მიმართული. ტექნოლოგიური კომპანიები ინტერნეტში ექსტრემიზმთან ერთობლივად ბრძოლაზე შეთანხმდნენ. Google-ის, Facebook-ის, Twitter-ისა და YouTube-ის წარმომადგენლები განაცხადეს, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რათა ექსტრემისტულ შინაარსის მასალა მათ პლატფორმებზე არ მოხვდეს. ამის შესახებ განცხადება მსხვილი ტექნოლოგიური კომპანიების მენეჯერებმა ელისეს სასახლეში ემანუელ მაკრონთან და ახალი ზელანდიის პრემიერ-მინისტრთან გამართული კონფერენციის შემდეგ განაცხადეს. გლობალურ ქსელში ექსტრემიზმის წინააღმდეგ ბრძოლის გეგმას მხარი დაუჭირა 17 ქვეყანამ. ევროპა უნდა გაერთიანდეს, რათა წინ აღუდგეს ჩინეთს, რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს. ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა გერმანულ მედიასთან საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, ევროპა უნდა გაერთიანდეს, რათა შეეწინააღმდეგოს იმ გამოწვევებს, რომელიც მას სამი გლობალური მეტოქისგან ემუქრება. კანცლერის თქმით, რუსეთი ცდილობს ჩაერიოს ევროპის ქვეყნების არჩევნებში, ჩინეთი კი ევროპაზე ეკონომიკურ ზეწოლას ცდილობს, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები ციფრულ სერვისებზე მონოპოლისტია. რუსეთის სახანძრო ბრიგადა არ არის, რომ ყველაფერი გადაარჩინოს, რაც მასზე ბოლომდე არ არის დამოკიდებული. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ირანის ბირთვულ შეთანხმებაზე საუბრისას განაცხადა. ავსტრიის პრეზიდენტთან სოჩში გამართულ შეხვედრაზე პუტინმა თქვა, რომ რუსეთმა თავისი როლი ითამაშა, თუმცა ვითარება დამოკიდებულია ყველა მოთამაშეზე, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ევროპის ქვეყნებსა და ირანზე. ბრაზილიაში ათასობით ადამიანმა გააპროტესტა განათლების სისტემის დაფინანსების შეზღუდვა. აქციები ერთდროულად რამდენიმე ქალაქში გაიმართა. ეს ბრაზილიის ახლად არჩეული პრეზიდენტის პოლიტიკის წინააღმდეგ მიმართული პირველი მრავალრიცხოვანი გამოსვლა იყო. მანიფესტაციაში პედაგოგები და სტუდენტები მონაწილეობდნენ. თავად პრეზიდენტმა აქციის მონაწილეებს სასარგებლო იდიოტები უწოდა და დაგეგმილი შეზღუდვების შესახებ ბრაზილიის პარლამენტში განმარტებების გაკეთება განათლების მინისტრმა შეძლო. გერმანიაში არბალეტით მომხდარი მკვლელობების მოტივი ცნობილია, როგორც BBC უწყება, ერთ-ერთი მამაკაცი, რომელიც ბავარიის სასტუმროში გარდაცვლილი იპოვეს შუა საუკუნეებში გავრცელებული ფოლკლორული ტრადიციის მიმდევარი იყო და მოკლულ ქალებს მონებივით ექცეოდა. გერმანული მედიის ცნობით ის ორ ქალთან ერთად გარდაცვლილი 11 მაისს აღმოაჩინეს. ჩადენილი მკვლელობების ფარგლებში კიდევ ორი ცხედარი პოლიციელებმა სხვა ადგილასაც იპოვეს. გამოძიების ცნობით მამაკაცი სექტის ლიდერი იყო და ქალებს ფსიქოლოგიური манипуляციების საშუალებით აკონტროლებდა. სამართალდამცველების ცნობით, სწორედ მან აიძულა აღნიშნული ქალბატონები თვითმკვლელობამდე მისულიყვნენ. პოლიცია მომხდარის გამოძიებას ისევ აგრძელებს. დაკვლავ საქართველოს უბრუნდებით მსახიობ თამარ სხირტლაძის 90 წლის საიუბილეო საღამო ღონისძიება მარჯანიშვილის თეატრში გაიმართა. იუბილარმა მსახიობ ქეთი ჩხეიძესთან ერთად სპექტაკლიდან სარკე ნაწყვეტი ითამაშა. თეატრისა და კინოს ვარსკვლავს ელისაბედ ჩერქეზიშვილის სახელობის ჯილდოც გადაეცა. თამარ სხირტლაძე 1975 წლიდან მარჯანიშვილის თეატრის მსახიობია.
მე თავს უხრი ჩემ მაყურებელს მიწამდე, იმიტომ რომ აქამდე თუ ვიცოცხლე და თუ რაღაცა კიდე ენერგია შემოღჭა, აი ამათთვის, ისევ მაყურებლისთვის. მაყურებელია, რომელიც დაგაფასებს, შეგაფასებს და ესე იგი სანქციას მოგცემს, შენ უნდა იყოს სცენაზე, არ უნდა იყო, უნდა წახვიდე დროზე თუ არ უნდა წახვიდე. უბედნიერესი დღეა ჩემთვის, რადგან დიდი ოსტატის გვერდზე მომიწია ყოფნა. და საჩუქარია ის, რომ მე ქალბატონ თამართან ერთად ვითამაშე ეს სპექტაკლი და დიდი მადლობა მას ამისათვის. და ულოცავ 75 წელის სცენაზე დგომას და 90 წელის ასაკში ასეთ ფორმაში ყოფნას. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშუადღების სტუდიაში. უნდა გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. თინა, მოგესალმებით. გამარჯობა ლიზა. დღეს ნაშუადღებს ბევრ განსხვავებულ თემას შევეხებით. კანის კინოფესტივალს და ქართული ფილმის პრემიერას, რომელიც დღეს კრუაზეთის სანაპიროზე შედგება. თუ კი კანი კინოთი ცხოვრობს თბილისი თანამედროვე ხელოვნებით. დღეს თბილისის საერთაშორისო ხელოვნების ბაზრობის მეორე გამოშვებაზე და პარალელურად მიმდინარე გამოფენებსა და ღონისძიებებზე ვისაუბრებთ. გვიახლოვდება 26 მაისი და ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ, როგორ იზეიმებს წელს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, რომელსაც 101 წელი უსრულდება. დღეს ხუთშაბათია და ნაშუადღებს ტრადიციულად დროს სპორტს, კულინარიას და ფოტოგრაფიას დავუთმოთ. ფოტოგრაფიას, რომელიც ცდება ფოტოგრაფიის საზღვრებს და პლანეტის დასაცავად National Geographic-ის მეშვეობით 15 წლიან კამპანიას პლანეტა თუ პლასტმასას უერთდება. ასე რომ გვიყურეთ, სულ მალე ვიწყებთ. წარმატებული ეთერი თინა, მოამბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებული აქვს. მადლობ ყურადღებისთვის. 3 საათზე დაგიბრუნდებით ახალი ამბებით, ასე რომ დროებით გემშვიდობებით.